მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის იშლება ორი დასტა, ორი განსხვავებული დასტა. ერთი, რომელიც პირდაპირ პასუხებს სემს შეყვარებულებს, რომანტიკულ ურთიერთობებს ინფორმაციები და მეორე კი სიტუაციები, მოსაუდნელი სიტუაციები, წარსული, აწყო და მომავალი. ლენორმანის ორაკული, მეორე. Და ჩვენ ვისაუბრებთ ასეთ საკითხზე. Ვის ენატრებით? Ვნახოთ აბა. Მისი მონატრება. ვისაც გაინტერესებს თქვენ ენატრებით თუ არა, რას ფიქრობს ის თქვენზე? Უნდა თუ არა თქვენთან ყოფნა, ურთიერთობის გაგრძელება, ურთიერთობაში ერთად ყოფნა, რომანტიკული ურთიერთობა, დაოჯახება, ვისაც გაინტერესებს დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. ვის ენატრებით? ვისაც ენატრებით? აი რაღაც ესე. ესე ერქვება ვიდეოს. როგორ ხედავს მას? როგორ ხედავს მას, ვისაც თქვენ ენატრებით? აბა შევხედოთ. Დღის გზა, დღის გზას ელოდება. Ამ ეტაპზე მინდა გითხრათ, არ მოგატყუებთ, რაც შანსი ეს არის. Ამ ეტაპზე ჩანხართ დაშორებული. Მისი ინტერესი, აი თითქოს სარგებლობს აი ამ მომენტით, რომ ის არის დაშორებული. თქვენთან როცა იყო, მისი საქმე ვერ მიდიოდა კარგად, იმიტომ რომ მთელი ყურადღება თქვენთან, თქვენზე ქონდა. Და აი ეს ცოტა რაღაც დაშორების პერიოდი უნდა რომ მან გამოიყენოს. Რომ რაღაცნაირად ამოქაჩოს ეს თავისი ფინანსური საკითხები. აბა ვნახოთ მისი მონატრება. ნახეთ. მისი მონატრება, რა თქმა უნდა, ენატრება თქვენთან ერთად გასეირნება თქვენი ალერსი. ფლირტი აქ მოიაზრება, ესე იგი ფლირტი, კოცნა, სეირნობა დღისით, უფრო დღის საათებში. Უფრო დღის საათებში რომანტიკული ურთიერთობა ენატრება ამ პიროვნებას თქვენთან, აი ესეთი სიტუაცია. Ვნახოთ მისი გრძნობები, არა მისი ინტერესი ვნახოთ თქვენთან მიმართებაში ზოგადად. ისევ და ისევ ამოვიდა აი ეს სარგანი, აქაც რომანტიკული ურთიერთობა, მაგრამ როგორი იცით, რომ ხანდახან უშლით ერთმანეთს ნერვებს. Არის ასე თუ არა? ერთმანეთს უშლით ნერვებს და აი ეხლანდელი თქვენი რაღაც ისეთი დაშორება არის სწორედ ამის შედეგი. ერთმანეთს უშლით ნერვებს. Შეიძლება ეს იყოს ხელოვნურად გამოწვეული მუხტი, რომ თქვენ ისევ მოგენატროთ ერთმანეთს და ისევ ხელახალი დაინტერესებით შეხვდეთ ერთმანეთს. მუხტი ეს აუცილებელია შეყვარებულებს შორის, თუ მუხტი არ არის, ისე აზრი არ აქვს. Მაგრამ მუხტი მოდის სიყვარულთან ერთად, ხო? Მაგრამ სიყვარულიც ორნაირია, ხო? ესია ფიზიკური სიახლოვე, ფიზიკური ლტოლვა და მენტალური სიახლოვე, მენტალური სიყვარული. Სიყვარული, რომელიც იწყება ფიზიკური ლტოლვიდან და გადადის მენტალურ სიყვარულში, ეს არის ყველაზე იდეალური ურთიერთობა, რომელიც უძლებს წლებს და რომელიც არის უფრო მყარი და უფრო ძლიერი. Ხო, ამაზე ვსაუბრობდით. ესე იგი, ეს არის უფრო ტკბილმწარე ურთიერთობა, რაღაც აი ესეთი. ერთმანეთს უშლით ნერვებს. Კარგით. ვნახოთ აბა, აი ასეთი კონფლიქტები სადამდე მიიყვანს თქვენს ურთიერთობას. ესე იგი, ვსაუბრობთ მის მონატრებაზე თქვენს მიმართ, ხო? ასე ერქმევა ამ ვიდეოს. ვისაც დაინტერესდება, აი სწორედ ამ სახელწოდებით ის ნახავს ამ ვიდეოს. Და ესე იგი, აქ რა შეკითხვა დავსვი ბოლოს. Ბოლოს ასეთი შეკითხვა იყო, რომ მისი სურვილი რომ იყოთ ერთად, ხო? მაინც ყველა შეკითხვა აი ამ თქვენს ერთად ყოფნას ეხება. Და ნახეთ, უზის გული ამოვიდა. Კიდევ კარგი რომ ეს არ არის ასე ამოტრიალებული და არის ასე სწორ პოზიციად. Უზის გული, ეს არის ორი ადამიანის იდეალური ურთიერთობა.
სადაც არის პერსპექტივა, რომ გაგრძელდეს ეს ურთიერთობა ბედნიერად და ოჯახის შექმნით დაგვირგვინდეს. Აქ ჩანს ესეთი პერსპექტივა. Მოდით ახლა ვნახოთ, აბა ლენორმანს რა ინფორმაცია აქვს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Რამდენად ენატრებით მას? Აბა ვნახოთ, როგორ ენატრებით მისი მონატრება, მისი მონატრების სიძლიერე, როგორ ხედავს ლენორმანი ამ ურთიერთობას, ხო? Ნახოთ, აბა მისი მონატრება. Visi მონატრება რაც აქ გამოჩნდა, ის გამოჩნდა აქაც. Თქვენ შორის არის ახლა ბარიერი, რაღაც ისეთი არასასიამოვნო, უსიამოვნო, მაგრამ გადალახვადი, რა თქმა უნდა. რვიანის კვერთხები ჩანს აქ, სიტუაცია, რომელიც ორივეზეა თქვენზე დამოკიდებული. Რამდენად გინდათ, რამდენად გსურთ თქვენ ერთმანეთთან ყოფნა, ხო? Რამდენად გსურთ თქვენ ურთიერთობის გაგრძელება, აი ამაზია ლაპარაკი. თქვენზე ორივეზეა დამოკიდებული ეს. Nu e ჯიბრებით ერთმანეთს, რომ არა მან გადმოდგას ნაბიჯი, არა მე არ გადავდგავ ნაბიჯს, არა ისა, არა ეს, აი ასე შემდეგ. Შეიძლება აი ამ ჯიბრში საერთოდ დაკარგოთ ერთმანეთი. Ვნახოთ აბა მისი ნაბიჯები თქვენკენ. მისი ნაბიჯები თქვენკენ. Ეს ადამიანი დღეს არის მარტო და ფიქრობს თქვენზე, თუ რას იზავთ. Ის ნაბიჯს არ გადმოდგას, როიცოდეთ. Ნაბიჯს არ გადმოდგას, აქ ისეთი არ განიჩანს. Აბა ვნახოთ თქვენი ნაბიჯი. თქვენი ნაბიჯები. Საქმე ახლა ნახეთ რაშია, თქვენ გინდათ ნაბიჯის გადადგმა, მაგრამ თქვენ გატყუებთ რა იცით გულის ხმა, რომ თქვენ გონიათ, რომ ის გადმოდგას ნაბიჯს. Da, sinabdulesi ის არ გადმოდგას ნაბიჯს და თქვენც არ დგავთ ნაბიჯს. Რაღაც აი ესეთი სიტუაცია, ხო? აი რაღაც ესე. Აბა ვნახოთ ბოლო-ბოლო თქვენი შეხვედრა. თქვენი შეხვედრა. ეს ურთიერთობა უნდა გასუფთავდეს აი ამ რაღაცა ნეგატიური დაპირისპირებისაგან. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ დაკარგავთ ერთმანეთს. თუ თქვენთვის ერთმანეთი არ არის ისეთი ძვირფასი, მაშინ რაზეა საუბარი? Sad არის აქ სიყვარული, ხო? Sad არის. Da, მოდით ვნახოთ, აბა შევეკითხოთ თქვენ ერთად, როგორ ხედავს ლენორმანი. Აი ამ დასტაში ამოხვედით თქვენ ერთად და ბედნიერად. Აბა ვნახოთ ლენორმანსაც შევეკითხოთ. თქვენი ერთად ყოფნის ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ლენორმანისგან. Ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. არ უნდა ამას ჩიხური მდგომარეობა. ეს ისეთი ნათელია და ისეთი მარტივი გადასაწყვეტი, რომ რა ვიცი, ნუ ართულებთ სიტუაცია, სადაც საჭიროა უბრალოდ დათმობა. Სადაც სიყვარულია, იქ დათმობაც არის. Თუ სიყვარული არ არის, არ დათმობა არ არის. Და არ დაუთმობთ ერთმანეთს. ხვდებით ხომ, რასაც ვამბობ? Თუ სიყვარული, ეს არის ერთგვარი ტესტი თქვენთვის. Და თქვენ შეგიძლიათ საკუთარ თავს უთხრათ შემდეგ, რომ არა, მე არ მყარებია ის, ვინაიდან მე არ შემიძლია ვაპატიო. Და ისიც მანაც თავის თავს უნდა უთხრას იგივე, რომ მე ის არ მყარებია ისე, რომ მე მას ვაპატიო. Აი ორივეს გეუბნებით, რომ აი ეს იქნება სატესტო სიტუაცია და აქ გაირკვევა, რამდენად გიყვართ თქვენ ერთმანეთი. ვნახოთ. შეხვედრა. კი ბატონო, ჩანს შეხვედრა. Აი ნახეთ, აქაც თითქმის იგივე ბედნიერების არკანი ამოვიდა, რაც აი აქ წითელ და შავ ბრილიანტებში. აქაც აი ეს ამოვიდა, 10-იანის მონეტები და წიგნი, რომელიც დაფარულია ჯერ ინფორმაცია, ჯერ არ იცით. უახლოვესი დღეების, უახლოვესი მომავლის ინფორმაცია, რომელსაც მალე გაიგებთ თქვენ. Შეხვედრა მოხდება. 10-იანის მონეტები ჩანს აქ. Ძალიან თბილი შეხვედრა იქნება, ძალიან კარგი საუბარი იქნება. Შეიძლება ითქვას, რომ აი ამ კონფლიქტით თუ აი ამ რაღაცა ხანმოკლე დაშორებით თქვენ ბევრ რამეს ისწავლით.
თქვენ უფრო ძვირფასი იქნებით ერთმანეთისთვის, უფრო დააფასებთ ერთმანეთს. ჩვენ როდის ვხედავთ ძვირ, რომ ჩვენთვის მეგობარი ძალიან ძვირფასია? Როდის ვგრძნობთ ამას და როდის ვხედავთ? Машин როცა მას ვკარგავთ, ხო ესეა? Აი თქვენ მაშინ დაინახავთ და თქვენ უკვე ხედავთ, რომ თქვენთვის ძალიან ძვირფასია ის ადამიანი და ისიც ხედავს ამას. Და ეს არის აი ეს არკანი, სადაც ეს ჩანს, რომ თქვენ ერთმანეთისთვის ხართ ძალიან ძვირფასი. Აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. მისი სიყვარული, როგორ უყვარხართ მას? Მისი მონატრება, ენატრებით მას, ნუ რაღაც აი ამდეგვარი შევურჩევ რაღაც აი ესეთ სათაურს ამ ვიდეოს და ხო, ისეთი სათაური იქნება, რომელიც თქვენთვის ყველასთვის იქნება მისაღები. Და რაც შეესაბამება ამ სიტუაციას, მისი მონატრება, მისი სურვილი თქვენთან ყოფნის, აი რაღაც ესეთი. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, შემოკარგებო. Რომ ხართ ჩემი არხის გამომწერები, დიდი მადლობა ყველას და ვინც ეხლა იწერთ ჩემს არხს, დიდი მადლობა თქვენ ყველას. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ისეთი ურთიერთობა ქონოდეთ, როგორიც თქვენს გულს გაეხარდება. Გისურვოთ ბედნიერ მომავალს, დიდ სიყვარულს და ერთგულებას. მომავალ შეხვედრამდე.